ვიდეოში გვექნება აკაუნტის განხილვა. მოდი დავიწყოთ. ყველაზე მეტად ბრაულერებით, ყველაზე მეტად მყავს ბიბი. მაქს რანგზე მყავს და მაქს 11-ზე. სამი სკინი მაქვს. ქოლტზე 44 რანგზე მყავს და ხუთი სკინი, არა, 5 1 2 3 4 5 6 7 სკინი მაქვს. ლეონზე სამი სკინი მაქვს და 53 რანგზე მყავს, ესეც მაქს 11-ზე გამაქსული. კოლეტზე ორი სკინი მაქვს და 45 რანგზე მყავს. დინამაიკი 44 რანგზე მყავს და ხუთი სკინი მაქვს და აქედან ჩემი საყვარელი ეს სკინია. ედგარზე ორი სკინი მაქვს და 45 რანგზე მყავს. ბაზი არ მყავს გამაქსული, მაგრამ სამი სკინი მაქვს და 42 რანგზე მყავს. მორტისზე ხუთი სკინი მაქვს. და მოდი ეყენოთ აი ეს მორტისის სკინი, მალე მეგა მორტის ვიყიდი და 43 რანგზე მყავს მორტისი. ბულზე ოთხი სკინი მაქვს და ყველა ლამაზი სკინი არის. შელი, მეგობრებო, არ ვიცი, ჩამოვწირე ჩემი ძალით, არ ვიცი რატო, მაგრამ ჩამოვწირე 786 თორე შელი მყავდა ყველაზე მეტ თასზე. მელოდიზე ოთხი სკინი მაქვს, ბრაულ პასის სკინებიც მაქვს. ფაიფერზე ორი სკინი მაქვს, 37 რანგზე მყავს, რიკოც 37 რანგზე მყავს და რამდენი სკინი მაქვს აბა? აი ვერცხლი რიკო მყავს. ხუთი სკინი. აი ეს იყო. ფრენკზე ბრაულ პას სკინები მაქვს და აქედან შავი ჯობია ყველას, რა თქმა უნდა. მეისიზე ბრაულ პას სკინები მაქვს აქაც და ყველა ჯობია აი ეს. სტუზე ორი სკინი მაქვს და 33 რანგზე მყავს. კიტი 33 რანგზე მყავს და ერთი სკინი მაქვს. დერილზე სკინი არ მიყენია, მაგრამ ერთი სკინი მაქვს და 34 რანგზე მყავს. დრაკო 31 რანგზე მყავს და სკინის გარეშე უფრო ლამაზია. ელ პრიმო 29 რანგზე მყავს, რომელსაც ძალიან მალე ავწევთ. მაგაზე ვიდეოსაც გადავიღებ 30 რანგზე. და ეს ახალი სკინი დავაგდეთ, ჩემთვის ახალი, ოღონდ 3, 6 სკინი მაქვს ელ პრიმოზე. ქროუზე ორი სკინი მაქვს. ხო, ორი სკინი მაქვს და 29 რანგზე მყავს. სპაიკზე ეს სკინი დამიგდო, ძალიან ლამაზია და აი ძველი სკინიც მაქვს. და მოდი ეს სკინი ეყენოს. ლუზე ერთი სკინი მაქვს, 27 რანგზე მყავს. გრიფზე ერთი სკინი მაქვს, 26 რანგზე მყავს. ლერი და ლორიზე 31 რანგზე მყავს, 500 თასზე მყავს. ბევრი მე არ ჩამომიკლია უბრალოდ ჩამომეკლო. რა ვიცი, პინები არ გვაქვს. მიკო მაქს 11-ზე ყავს და 24 რანგზე ყავს. მედი ახლა ხანს ავქაჩე, ეს სკინი არ მიყვარს და 23 რანგზე მყავს. ჩესტერზე ორი სკინი მაქვს და აქედან რა თქმა უნდა 150 ჯემიანი ჩესტერი ჯობია, 22 რანგზე მყავს. კენჯიზე 22 რანგზე მყავს და ბრაულ პას სკინები მაქვს, მაქედან გავხსენი. მისტერ ბიზე სამი სკინი მაქვს და ეს ძალიან ლამაზია. ემზიზე სამი სკინი მაქვს და დემონ ემზი ყველაზე ლამაზია. უცებ გამოვედი მეგობრებო ბოდიშით. სად არის ხა ემზი? მეგზე ერთი სკინი მაქვს, რომელიც ლეგენდარის წვავი და ამომიგდო ადრე. ამის ახლა სულ მავიწყდება, რაც წერია, ვერ ვკითხულობ და აი ეს სკინი მაქვს. ბროკზე ერთამი რამდენი სკინი მაქვს? ოთხი სკინი მაქვს. ბაირონზე ერთი სკინი მაქვს. მაქსზე ოთხი სკინი და აქედან ანგელოზი მაქსი ყველაზე ლამაზია. ბასტერზე ერთი სკინი მაქვს, რომელიც ახალი ყუთებიდან დამიგდო. დერლზე ერთი სკინი მაქვს. ბელიზე ეს სკინი ლეგენდარის წარბიდან დამიგდო, ძალიან ლამაზია, მიყვარს ეს სკინი. ნანიზე ერთი სკინი მაქვს და 16 რანგზე მყავს. სემზე ორი სკინი მაქვს. გრეიზეც ორი სკინი მაქვს, სამი სკინი უფრო სწორად, The Body Sheet. ბოზე აი ეს ვიყიდე და ვაფშე არ მითამაშია, მოვიწყდა თამაში.. როზაზე ერთი სკინი მაქვს რაკეტიანი და მიგდო, გრომზე ნოლი სკინი მაქვს. ბერიზე ერთი სკინი მაქვს, რომელიც უნდა მიყიდა და დამიგდო მითიკის სტარდროპიდან. ლოლაზე ერთი სკინი მაქვს, ჯესიზე ორი სკინი მაქვს, პიგზე ნოლი სკინი მაქვს და 14 რანგზე მყავს. რა ქვია, ბონიზე ორი სკინი მაქვს. ჩემი ყველა მეტად ეს ბრაულერი მეიზღება და საცილო ისაა, რომ ამის გვერდზე რაცაა, ყველაზე მეტად ეგ მიყვარს. არ ვიცი რატოა ესე, ამას მერე ავიყვან თვისებზე. ბიზე ხუთი სკინი მაქვს. ჯექიზე ერთი სკინი მაქვს. არც ისე ახალ ბრაულერზე ერთი სკინი მაქვს და აი ამას უეჭველი ვიყიდი რა. მალე ოღონდ როცა მექნება რაღაც 50 ჩემი. ან ბლინგებად. აი სულ რატო კარგავ? კალიზე ერთი სკინი მაქვს, მაგრამ ისევ ჯობია. პოკოზე ერთი სკინი მაქვს, აი ეს პოკო. ვაბის ერთი სკინი მაქვს. ვაიმე, მეგობრებო, ბოდიშით რა. აი რვა ბიტი აგერ. ემბერზე ერთი სკინი მაქვს და 100 ჯემად ვიყიდე 300 ჯემიანი სკინი. თარაზე ორი სკინი მაქვს თუ არ ვცდები და ეს პიცებად ვიყიდე ეს სკინი. ნიტაზე სამი სკინი მაქვს და აქ ყველა ლამაზი რა თქმა უნდა. რაკეტიანი დაგდებული სკინია. გასზე ერთი სკინი მაქვს, ფემზე ერთი სკინი მაქვს. არა, ორი სკინი მაქვს. თუ არ რა? ხო, ორი სკინი მაქვს. ლეგენდარის წარობიდან დამიგდო ერთი. ახალ ბრაულერზე არ მაქვს სკინი. ეს ახალ ბრაულერს ვერ დაუძახებ შეიძს. მაგრამ ეს ცოტა სკინი რატო აქვს, არ ვიცი, მე არ მკითხოთ. ხო, არ მაქვს სკინი ისედაც, იმიტომ რომ ცოტა სკინი აქვს. ოი, მე შემიძლია ეს სკინი ვიყიდო, ხო? კი. შემიძლია, მაგრამ აღარ შემიძლია. არ ვიყიდი რა, არ დავხარჯავ. სქვიკზე არ მაქვს სკინი, 10 რანგზე მყავს. აშზე არ მაქვს სკინი, 10 რანგზე მყავს. ანგელოს 10 რანგზე მყავს და ერთი სკინი მაქვს. ივზე არ მაქვს სკინი, 10 რანგზე მყავს. გეილი 9 რანგზე მყავს. კორდელიუსი 9 რანგზე მყავს და 500 აუცილებლად ავქაჩავ მალე. ფენიზე არ მაქვს სკინი, 9 რანგზე მყავს. ბალიზე ხუთი სკინი მაქვს და აქედან აი ეს მივასება ეს ბალი, ძველი აქაუნტზეც ეს მქონდა. 9 რანგზე მყავს, მო 9 რანგზე მყავს, ეს ვიყიდე ეს სკინი, ერთი სკინი მაქვს. დოგზე ჩემი ბოლო ბრაულერია და 8 რანგზე მყავს. მეებელე 7 რანგზე მყავს, არ მაქვს სკინი. ამის სახელს ვერ ვკითხულობ, ვერასოდეს მგონი რაც Brawl Stars დავიწყე, არ მაქვს სკინი და 7 რანგზე მყავს. ვილოუზე ერთი სკინი მაქვს, აი ეს სკინი ვიყიდე, ეს დამიგდო. და ბოლო ბრაულერი არის რუფსი, რომელზეც არ მაქვს სკინი. და სულ დამავიწყდა პროფილი. ნახოთ ეხლა. ეს ადრე არ მეწერა, პრო გეორგიას საბ ესე მეწერა. და რა ქვია, ხო, არც ისე განსხვავდება. 3624 სამი სამზე მოგება, 1044 სოლო მოგება, დუო 405, რა ქვია, რანკედზე დადებული მაქვს. მოკლედ, აი სულ მავიწყდება მითიკი დადებული მაქვს 4921 და ეხა მაქვს 4520. აი ესეთი ის მიყენია, რაც ქვია ნახატი. აი მოკლედ აქ ესენი მქონია. ეს ძალიან ლამაზი ჩემი საყვარელია მითიკის სტარდროპიც და ესეც. მოკლედ აქ მოკლედ ორი ბრაულერი მყავს. მაქს ორი ბრაულერი მყავს სამ გოლდზე და სამი ბრაულ ფასი მაქვს ნაყინი, მგონი თუ არ ვცდები. არა, ოთხი ბრაულ ფასი. და გოდ რენდომს არ დავაყენებ, რენდომები არ მიყვარს. პინი ფრენკის მიყენია, ნახატი ბაზის, მეორე ნახატი ბაზის და ესე მიჩემია იყოს და მოკლედ.. ამას გადავაყენებ ეხა. და აი რა ბრაულერები მყავს მასტერზე, აი მასტერსა და აი შელი მყავს მასტერზე და მორტისი, მეტი არც ერთი. და მეგობრებო, თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, დაალაიქეთ, ავიდეთ 4 ლაიქზე და მე ამით დაგემშვიდობებით, აბა ჰე და აბა ჰო.